სერგო ფარაჯანო იყო სრულიად უნიკალური მოვლენა ჩვენს ცხოვრებაში, საერთოდ არა მარტო კულტურულ ცხოვრებაში, არამედ მეტყვი საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც. ყველანაირად იყო რაღაც სრულიად თავისებური, განსხვავებული. მისი სტიქია იყო პროვოკაცია, ეპატაჟი. აი, უნდოდა რომ გადაერია ხალხი გარშემო და ყველა ეს რაღაცნაირად მიზანი იყო, მე მგონი, მისი არსებობის და რაღაცა მხრივ მისი ტალანტის გამოვლენებაც. აი, საინტერესო ის არის, რომ მის სერგო დგამდა არა მარტო თავის ფილმებს, არამედ მთელ თავის ცხოვრებას. აი, მე ესე გრძნობ მაქვს, რომ დაიბადა და დაიწყო თავისი ცხოვრების დადგმა. და აი, დადგმებს, სპექტაკლებს დგამდა ყოველ ნაბიჯზე, ყველგან. არ ვიცი, თავის სახლში, ქუჩაში, კინოსტუდიაში, რა თქმა უნდა, გადაღების მოედანზე. ეს თავისთავად, მაგრამ აი, ყველაფერი, რასაც ის აკეთებს, და იყო დაკავშირებული ამადო სილამაზესთან. აი, ქმნიდა შენ თვალს, ქმნიდა სილამაზეს. საოცარი თვისება, მე მეტი ეგეთი ადამიანი ცხოვრებაში არ შემხვედრია. აი, ახმეტოვაც აქვს ეგეთი სიტყვები, когда узнали из какого ссора растут стихи, не ведая стыда. აი, ეს მახსენდება ხოლმე ფარაჯანოვთან დაკავშირებით, რომ აი, მართლა რომ ნაგავიდან, რაღაცა ჩვრებით, რაღაც გადაგდებული ნივთებით, აი, ყველაფრით, ამით ქმნიდა თავისი ფილმების დეკორაციებს, კოსტიუმებს და თავის საოცარ კოლაჟებს. აი, ეს ყველაფერი ერთად ჭირდებოდა იმისთვის, რომ შეექმნა სილამაზე. ანუ შეექმნა ის, რითიც ის უპირისპირდებოდა ტოტალიტარულ რეჟიმს. როგორ გიცა, სერგო ფარაჯანოვი რო უდიდესი კინოხელოვანია, ნუ ამაზე ლაპარაკი ზედმეტი არის. იცით, საოცარია თავისი ფერწერულობით, თავისი სახვითი გადაწყვეტებით, ადამიანის მიმართებით, ადამიანის მიმართ, ესე იგი, რა უდიდესი სიყვარულით ახერხებს ის ადამიანის ნატურის გახსნას, ფერადოვნებით, ხმოვანებით თუ გნებავთ, ყველაფერი ერთად, მაგრამ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ იცით რა არის ის, აი, თითქოს თბილისელი ხელოვანი, თითქოს თბილისია თავმოყრილი, აი, იმის იმაში და თითქოს ეს უფრო ვიწროა, ვიდრე აი მსოფლიო, ასე ვთქვათ, სივრცის აღება. აი, ყველაფერი არის ამაში, თურმე თბილისში ეს ყველაფერი ყოფილა, ქართულიც, არაქართულიც, ქრისტიანულიც, არაქრისტიანულიც, საპირისპიროს და მუსლიმანულიც და როგორიც გინდათ. აი, ასეთი ხელოვანი იყო, რომელიც ყველაფერს წნებოდა. და თქვენ წარმოიდგინეთ, ბუნებითაც ასეთი კაცი იყო. უაღრესად ფართე, ასე ვთქვათ, ინტერესები ჰქონდა. და ამ ინტერესებში უდიდესი ნიჭიერება იყო ყოველთვის ჩადებული. ნიჭიერი კაცი იყო, თავიანფეხიანი. მე ვიყავი კიევში ფესტივალზე. და იმ ფესტივალზე იყო თამაზ მელიაევა, რომელიც მეგობრობდა სერგოსთან. ხო და გამაცნო ფესტივალზე სერგო. ნუ ისეთ რა არის, პირველად რაღაცა უცნაური კაცი მომეჩვენა რაღაცნაირი და მერე წაგვიყვანა თავის სახლში. და იქ ისეთი კოლაჟები იყო, რომ მე მივხვდი, რომ მაგ საქმე ვიღაცა არაჩვეულებრივ ადამიანთან და მხატვართან. მერე გავიდა დრო, როგორც ისეთ სერგო დაიჭირეს. და ეგ უცნაურობა მოხდა. საერთოდ მაშინ ასე იყო, რომ რო დაიჭერდნენ რაღაცა დასავლეთში აგზავნიდნენ. სერგო გადმოაგზავნეს მამაპაპესეულ სახლში, თბილისში. გავიდა დრო, ერთხელ მეავედი მაგასთან და მოწყენილი იყო. მეუთხარი სერგო, მოდი გავაკეთოთ შენი გამოფენა კავშირში. კარგიო, მითხრა. წამოვიღეთ მისი კოლაჟები, რაღაცები, დავიწყეთ გაკეთება და შენ კაბინეტში შემოდის ორი კაცი და მეუბნება, რატო აკეთებთ ამ გამოფენას და არ კითხეთ ჩვენ. მე ვუთხარი, თქვენ ვინ ახართ? ჩვენ ვართ კაგებედან. მე ვუთხარი, იცით რა, ყოველთვის ვაკეთებ ჩვენ გამოფენას, მხატვრების, რეჟისორების და არასოდეს ეს არ ყოფილა. ეგ სხვა საკითხი არის. აი, ხვალ ჩვენ მოვალთ და ვნახავთ. თუ მოგვეწონება, გახსნით, თუ არა და დავხურავთ.
ავედი სერგოსთან მოუყევი ყველაფერი. სერგო მითხრა, ეხა მე ისეთ კოლას გავაკეთებ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Და გააკეთა კოლაჟი ლენინის. ლენინი ასე, ლენინი ისე, რაღაცები და მოკლედ წამოვიღეთ. დავკიდეთ ესე, რომ ჯერ არის ნეიტრალური კოლაჟები, მერე არის ლენინი და მერე უკვე ზეკები მიდის. მოვიდნენ ისინი. აი თითო სურათთან ხუთ-ხუთი წუთი იდგნენ, თითქოს დურვინთით უყურებდნენ და რომ მოვიდნენ ლენინთან, გახსენით. Ну, გამეხადა ძალიან და მე მივარდი ისე მაგის სახში და მეუბნები, ყველაფერი კარგად არის და ლენინი მოხსნათ. შე გიჟი ხوارახარო. ეს ჩემი ყველაზე кай კოლაჟია და გაიხსნა ეს არაჩვეულებრივი გამოფენა. მე როგორც სერგო მიწოდა, მოიყვანა პატარა ბალერინები, ცეკვა იყო ყველაფერი და მე დოლიძესთან ერთი ქალი იყო, იქ პატარა ვახშამი იყო. მე იმ დროს თბილისში არ ვიყავი. ვიყავი პამირზე, გადაღებები მქონდა და ედელვეისები მოგრიფე იქ რაღაც და რო ჩამოვედი მითხრეს რომ სერგოს გამოფენა იხსნებაო და ამ ედელვეისებით მივედი სერგოსთან რა. აი გაიხარა საშილა და თქვენ წარმოიდგინეთ ერთ ჩვენ ერთ დღეს ერევანში ჩავედი, მისი მუზეუმი არის იქა სერგოსი. და ვხედავ კაცო ერთი სურათია სადაც ის ედელვეისები არის რა, ოქროსფერთ ესე ბრწყინავს. მე ბედნიერი ვარ რომ ბუნებამ მარგუნა საშუალება მქონოდა ახლო ურთიერთობა ისეთ უნიკალურ პიროვნებასთან. მე მეცაც ვიტყოდი ისეთ გენიალურ პიროვნებასთან, როგორც იყო სერგო პარაჯანოვი. პირველი ჩვენი შეხვედრა მოხდა, არ მახსოვს როდის, მაგრამ მახსოვს, რომ ციხიდან გამოუშვეს კიევში, ჩამობძანა თბილისში და ჩემმა მეგობარმა თითო კალატოზიშვილმა გადაწყვიტა მიართვას ჩაუცმელი ახალთახალი ფეხსაცმელი და წამიყვანა მე. აი მაშინ გავიცანე სერგო. იმის მერე ძალიან დიდი დრო გავიდა და ჩემი ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე ბევრჯერ მქონია საშუალება სერგოსთან ურთიერთობის. ამ ბინაში არის ორი საგანი, რომელიც ეკუთვნის მას. ერთი არის სანთელ სარკმეველი ბროლის, რომელიც მან მე მაჩუქა, და მეორე არის ბორის მესერერის სურათი, რომელიც აქ მიკიდია, გამომატანა მოსკოვიდან და სერგო არ დამხვდა თბილისში. მერე მე ჩამოვედი ვერ მოვინახულე ხელად და მერე ისევ წავიდა. მერე ჩამოვიდა და მე არ ვიყავი თბილისში და აი ეს სერგოსთვის განკუთვნილი ბორის მესერერის ნამუშევარი დღესაც მიკიდია მე. სერგო არასოდეს არ ყოფილა დისიდენტი და სულ არ აინტერესებდა პოლიტიკა. მაგრამ აი თავისი არსით, აი იმითი, რომ ის აი ამ სხვა სფეროში ცხოვრობდა, აი სილამაზე, მშვენიერების სამყაროში. აი და ქმნიდა მშვენიერების სამყაროს თავის გარშემო. აი უკვე ამითი არსებითად ებრძოდა ტოტალიტარიზმს. ნამდვილად, ამიტომ ვერ იტანდნენ მას. ამიტომ იჭერდნენ, აპატიმრებდნენ, ხანდრას უგონებდნენ, ხანდრას. არაფერი სხვა საფუძველი არ ჰქონდათ, გარდა იმისა, რომ ის, აი როგორც მოვლენა, იყო უარმყოფელი ტოტალიტარული სახელმწიფოსი. საერთოდ სახელმწიფოსი, სადაც
ყველაფერი ცენტრალიზებული, ყველაფერი ზემოდან მოდის და რაც თავი ყველაფერი არის ერთფეროვანი. აი ეს ამ ერთფეროვნებას ანგრევდა თავისი არსებობით. მარტო ერთფეროვნებას კი არა, აი დარეგულირებულ სამყაროს, აი როცა ყველაფერი განსაზღვრული იყო ზემოდან. და მას კიდევ პირიქით, ყველაფერი იყო განსხვავებული მის გარშემო. ეცეთ ურთიერთობა ჩემი ცოტა გვიან დაიწყო, სერგო ჩემზე უფროსი იყო. როცა მე ინსტიტუტში ჩავაბარე, მოსკოვის კინოინსტიტუტში, ის უკვე გაგდებული იყო და საპატიმროში იყო იმ პერიოდში. კონტაქტი ცოტა გვიან დაიწყო მასთან, სერგოსთან და დაიწყო სერგოს მხრიდან, თქვენ წარმოვიდგინეთ. ერთჩვენიერ დღეს მე მირეკავენ და მეუბნებიან, კაცო, აქ ერთიო, სახლშიო, შენ სახლშიო, სადაც მე დავიბადე და სადაც ადრე ვცხოვრობდი, მაშინ უკვე გადასული ვიყავი იმ ბინიდან. ერთი რეჟისორი მოვიდეო, მე მგონი გიჟი არიო, რაღაცებს ყიროდაო, სად არჩილ გოგო ჩაშვილის ოჯახი სად არიო და არჩილი მამაჩემი იყო. არჩილი იყო მუსიკოსი, ვიოლინოზე უკრავდა და თურმე პატარა სერგო სწავლობდა მამაჩემთან ვიოლინოზე დაკვრას. ერთი ესეთი ისტორია მომიყვა, რომელიც მე ჩემთვის ძალიან ძვირფასი არის. ერთი, იცით, ბინა იყო, რამოდენიმე ოთახისგან შედგებოდა, ერთი ძალიან ვიწრო და პატარა ოთახი იყო, სადაც მამაჩემი ამეცადინებდა ხოლმე ბავშვებს. და აი სერგო სწორედ იმ ოთახში იყო, ამ დროს მე ახალი დაბადებული ვარ, შეხვეული ვარ, ისინი მეცადინეობენ, მე კიდე იმ დივანზე თუ რაღაცაზე, საწოლზე ვარ და მძინავს მე. დაუზახეს მამაჩემს და მამაჩემს უთხრას: „სერჟი, ты продолжай заниматься, я сейчас вернусь“. თავის კრიპკიანა და ამ ხემიანა გავიდა მამაჩემი ოთახიდან, სერგო მიმაჩუჩი დააგდო ვიოლინო, მე მტაცახელი და დაიწყო თამაში. თურმე მე ეს არ მახსოვს, საიდან მეხსოვება ყველაფერს. უცებ გაიღო კარი, შემოვიდა მამაჩემი, რას ხედავს კაცო? და სერგო მოხედა მამაჩემს და გაუვარდი მე ხელიდან და ვარდი. მერე მეუბნეოდი სერგო, რომ მე რო დაგაგდე, იმიტომ ხალ შენ რეჟისორიო. რა ვიცი, აბა ესეა თუ არა, ესე მომიყვა. ეხლა ამას გაგზელება აქ, იმიტომ რომ მამაჩემი გაგიჟდა თურმე და აი ხელებში მერე სერგოს ესე ხემი, ესე პატერაზე გაკრა რა იმას. პომპიდოში იყო ჩვენება 100 ქართული ფილმის და სერგოს იყო მის ფილმის იყო. ეხლა მივდივართ ერთად ჩვენ. და როცა უკვე პარიზ მივახო, სერგო მეუბნება, აი ეს აეროპორტის ჟურნალები რო არის, დაკრიფე რაც შეიძლება მეტად. მე ვთქვა რა ჩემ ფეხებად გინდა. ფული გინდა რომ გავაკეთოთ, მე ვთქარი მინდა. აიღო ეს ისინი. ეხლა მივედი სასტუმროში. ეხლა სერგომ როგორც ისის, ყველაფერი სხვადასხვა, ეს დაკიდა იქ, ის დაკიდა იქ, ერთი მეორე და ეს ქალი რომელიც იყო, დაპირ გაგიჟდა და გაიქცა და მოიყვანა მისი მფლობელი. მფლობელი ჩვენი კაცი გამოვარდა, შეხედა და თქვა, ყველაფერი იყოს ესე. ეხა მაგასთან რომ მოდივდა, აკეთებდა კოლაჟებს და ყიდიდა. ყიდიდა, ყიდიდა, მერე მე მიყიდა შვენერი ისაკა კოსტუმი. ესეთი ადამიანი იყო რა. მოვიდა ჩემი ოპერის პრემიერაზე. ოპერის თეატრში. ლიბრეტო და დადგმა განახორციელა რობერტ სურვამ. ხატვარი გახლდათ ალექსი გოგი მესხიშვილი, მუსიკალური ხელმძღვანელი და დირიჟორი ჯასო ხახიძე. ნუ, მუსიკა იყო ჩემი. გაგიჟდა, ისე მოეწონა. რო დამთავრდა ოპერა, მოვიდა ჩვენთან და გვეუბნება: ვინი გრუზინე? А кто я говорю мы? Ну ты, наверное, говорит, армянин, астуру, еврей. Такой спектакль, говорит, грузины не могли поставить. Мы вот говорим: Серго, если тебе так нравится, чтобы я был армянином, пожалуйста, считай, что я армянин. Эгра, дисхас, залиан.
უმტკიცებდა ყველას, რომ მე ვარ სომეხი და სურო არის ებრაელი. სტუმრად ვიყავით მასთან კიევში. სპეციალურად ჩავადით სერგოსთან სტუმრად და მოვდიოდით ქუჩაში, ესე კრესჩატიკზე, მოვდიოდით თეა გაბუნია, მე და სერგო. და უცებ დაინახა მოედანზე ერთი ასეთი პოსტამენტზე რაღაცა თასი. არც ვიცი რისი ქანდაკება ესეთი დიდი და გაჩერდითო ერთი წამით მითხრა, მომა ჩეჩა, მე ფოტოაპარატი. თეა დააყენა იქვე, თვითონ გვერდით მოუდგა და აი ესეთი მიზანსცენა დადგა. თეას დააჭერინა ხელში ეს თასი, წარმოიდგენთ აი ესეთი დიდი თასი. თვითონ როგორღაც ისე გაძვრა, რომ მთლიანად არ ჩანდა და მისი თავი იდო ამ თასზე. და მითხრა, ტიპერ სნიმაი. მე გადავიღე მართლა ეს კადრი და რაღაც საოცარი კადრია მაქვს, რა თქმა უნდა, მისი ფოტო შემომრჩა. იოქანანის თავით ხელში სალომეა. მართლა საოცარია, აბსოლუტური შეგრძნება, რომ ფარაჯანოვის თავი, მოჭრილი თავი დევს ამ თასზე და ეს უჭირავს ხელში სალომეას. აი, მე გეტყვით, რომ აი ასეთი ექსცენტრიკით და რაც საოცრებებით იყო სავსე მისი ცხოვრება. ყოველ ნაბიჯზე ასეთ რაღაცებს აკეთებდა ამ ტიპის. სერგო ხუჩი როგორი კაცი იყო. შეკვდებოდა სას რაღაცას გაჩუქებდა. აი მე იქ ერთი პატარა ესეთი ისა მაქვს რაღაც ნივთი არის, სერდოლიკის ნივთი არის, ხო და ქუჩაში მივდივარ და შემხვდა სერგო. Слушай, я тебе должен что-то подарить. Вот тебе лимон от меня. Чай го джибеши хели, амоиго ეს ლიმონი მომცა და აი ეს მაჩუკა. აი, იცით რა სიმძიმე არის? ლამის ხელიდან გამიორდა რო მაჩუკა მაშინ, მაგრამ აი სერდოლიკის ის არის და არაჩოლის სამახსოვროა ჩემთვის. შეგხვდებოდა ყოველთვის რაღაცის ჩუქება უნდა და შენთვის. ესეთი კაცი იყო. გიყვარდა ესეთი კაცი, არ გიყვარდეს, ძალიან რთულია. გიყვარდათ. ეხა მე რო ჩამოვედით თბილისში, უკვე დაიწყო მაგან გადაღებები, ნუ იცით რა არის, როდესაც ჩვენ ვიცავდით ჩვენ პროექტს, არა? ჩვეულებრივ დარბაზში იყო ესკიზები ეკი და ყველაფერი და სერგო აკეთებდა ზეიმს. აი ეზოში დადიოდნენ აკლემები, ვირები, თავისი ყველაფრით, ყველაფერი და საოცრება იყო რა, მართლა არის რაღაც არაჩვეულებრივი. მახსოვს, როცა დამოუკვდა, რომელიც ერთ-ერთი დაყავდა, ძალიან უყვარდა და მართლა ძალიან გულით განიცდი და ამ დროს მივედი მასთან სტუმრად, პანაშვიდია, ნუ სერგოს ის დამწუხრებული სახით, რა თქმა უნდა. დამინახა, ერთ წუთს გაჩე და უცებ წამოდგა, დამალო ხელი, გამიყვანა მეორე ოთახში და იქ სადღაც შენახული სიუზანე ამოათრია და მომაჩეჩა, აი ეს შენ მეხე სერგო, რა დროს ჩუქნის ეს? მართლა ძალიან უხრყულად ვიგზენი და რა შველში ახლა ეს რა დროს ეგეთი რამე? არა, მე ჩაფიქრებული მქონდა, რომ ზუსტად დღეს აუცილებლად უნდა მეჩუქებინა შენთვის ესო და წამოვიღე სახლში სიუზანე და ეს ასეთი რაღაცებით მაქვს სახლი სავსე, სხვა ჩვენც აი აქ შეგიძლიათ მერე გადაიღოთ, აი ეს რაღაც საოცარი ნაჭერი და აი ამ სკივრზე, სკივრის ხოთან დიდი ლადო მესხიშვილი, მსახიობი ლადო მესხიშვილის სკივრია, რომელთაც მას თავისი კოსტიუმები დაჰქონდა საქართველოში ერთი ადგილიდან მეორეში, ამ სკივრში ინახებოდა და აი ზედ დავაფინა ეს რა არის ნაჭერ, თვითონ ამბობდა, რომ მე-17 საუკუნის ამა და ამ დროის რაღაცას ეს არის, არც იცი ეს მართალი იყო, ტყუილი იყო, არავინ არ ფიქრობდა ამაზე, ნახევარს იგონებდა ასეთ რამეში, მაგრამ თან გჯეროდა მართლა და თან მართლა მშვენიერი რაღაც არის, აი ეს ნაგლეჯი, რომელიც ასე მაჩუკა სერგომ. ერთ-ერთ დღეს მეუბნეო, რომ შენო ალექსანდრე ჭავჭავაძის შვილიშვილი ხარო და
ერთი გობელენიდან რომ მე მაქსო გარკვეული მონაკვეთია, რომელიც მე ცოტატარო შევაკეთეო, რა შევაკეთე კი არა, შევღებე რაღაცნაირად, ის უნდა გაჩუქო. Ну, დიდი მადლობა უთხარი სერგოს და მაჩუქა ალექსანდრე ჭავჭავაძის ეს ნამუშევარი. Აი აქ არის, აი უკან არის კედელზე. ეხა მე ძალიან მეეჭვება ალექსანდრე ჭავჭავაძის მაინც-მაინც არ გავს. Мара, ну, чорцти, рахан серго мтква, იყოს ალექსანდრე ჭავჭავაძე და ჩემთვის მისი ნაჩუქარი ძალიან ძვირფასია. Мере ასე მოხდა რომ მე და გიორგი მივიდიოდი ტოკიოში, სადაც უნდა ეჩინე მამაჩემის ელისო და 21 კომისარი. სანამ წავიდოდით, მივედით სერგოსთან და გვეუბნება რომ მიყიდე შენ კიმანო. შენ უთხარეთ სერგო რა თქმა უნდა გიყიდე. წავედით შენ იქა, შენინა ჩატხოვიცით რა იყო. ძალიან დიდი დარბაზი იყო და სანამ შევედი, მე ვიფიქრე ახლა მუჩკინოზე ჩვენთან მოვიდა და 25 კაცი. მე რო შევედი იქა მე და გიორგი ვიჟეკი და რო გამოვედი, სავსე იყო. და სხვადასხვა კუროსავა იყო იქანა. რო დამთავრდა ელისო, კუროსავა თქვა მე გავიცანი გენიალური რეჟისორი. ეხლა ჩვენ მე წაგვიყვანეს ძველ ქალაქში, რომელიც სატახტო ქალაქი კიოტო. ეს მართლა საოცრება იყო. იქიდან რო ჩამოვედით, ჩვენ უთხარით ჩვენი ვერც რომ ჩვენ გვინდა კიმანოს ხიდვა. კიმანოს კი ბატონო მარა $2000 იღებს. და ჩვენ გქონდა საბჭოთა რეისი $50. ჩვენ უთხრა რა ვქნათ? არის ისეთ რა არის? არის ტრევის კიმანო. და ღირს $20. ვიყიდეთ ის. ჩამოვედით ჩვენ ბატონო, ერთი ორი დღე არ მივედით. მე მივედით სერგოსთან მის სახლ გასოს. აუტანეთ ეს კიმანო. ჩაიცვა და კვირის მე ვარ სამურაი, მე ვარ ისა, მე ვარ ესა და მე ქვემედან დაუძახე. სერგო, ეს არის მკვდრების. თქვენ ბანდიტებო, თქვენ ბანდი მაინც მადლობელი ვარ. გვითხრა. მე ერთხელ ჩამოვიდა აქ სპივაკოვი და თხოვა გამასანიო ფარაჯანოვიო და დაიყონე. ალბათ გადაიღებთ მის ეზოს და კიბეებს. აი ამ კიბეები დავდიოდი და უკან მომყვებოდა სპივაკოვი და მისი მეუღლე საწი. რომ ამოვედით, იჯდა არაშოულებრივად ლამას სპარსულ ხალათში და მუხლებზე ედო უშველებელი წიგნი, რომელსაც ფურცლავდა. არავითარი ყურადღება არ მოგვაქცია. იცი რას ვაკეთებ ახლა? მე ვთქვი, რა ვიცი. შენ გვარს ვეძებ, ეგ არის ყველაზე ცნობილი სომხების გვარი. მე ვთქვი, სერგო, ეძებე რამდენიც გინდა, მაგრამ სომხურ ალფავიტში არ არის ასო ყ. და ქართულში არის, ამიტომ არ გამოდის, რომ ეს სომეხი ვიყო. ჩაიქნია ხელი და თქვა, შენ მართალი ხარო, მაგრამ სამაგიეროდ რა საყვარელი ასოა ჩემთვისო ხო? საერთოდ აი თან რომ დავუკვირდებ მის მთელ მის შემოქმედებას, ეს კიდევ რაღაც სხვანაირი მოვლენაა, იმიტომ რომ აი რანაირად შექმნა ასეთი კინოენა. ასეთი კინოენა სრულიად განსხვავებული. მართლა განსხვავებული ყველაფრისგან. კინოენა, რომელიც თითქოს თავის კინოს არს გამორიცხავდა. ანუ იყო დამყარებული უმოძრავ კამერას. აი კამერა აუცილებლად იყო გამოჩენილი, გაჩერებული. პანორამასაც კი არ აკეთებდა კამერა. აი იდგა კამერა და აქ ვითარდებოდა მოვლენა. ეს თითქოს არს გამოწვრიცხავს კინოსი, რომლის თავი დამსახურება მოქმედებაა, მაგრამ აი ამ სწორედ ამით იქმნიდა ის სრულიად თავისებურ რიტმს, თავისი შემოქმედების ისეთ რიტმს და ისეთ შვენიერებას, რომელიც აი საერთოდ მიუღწეველია, მართლა სხვანაირად მიუღწეველია. ამიტომაც
არც შეიძლება რომ ყავდეს მიმდევრები კინოს სერგოს კინოს შემოქმედებას და ისინი ვინც ბაძავდნენ მას ყოველთვის იყვნენ საცოდავი მიმბაძველები და მეტი არაფერი. იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ინდივიდუალურია, როგორ ხედავდა სამყაროს და როგორ გადმოსცემდა მას, აი შიდა კადრის მოძრაობით, შიგნით აბსოლუტურად ასეთ მოძრაობა, მაგრამ თავისთავად თითქოს უმოძრაობა, თითქოს გაჩერებულია ყველაფერი, ეს სამყარო გაჩერებული, შეჩერდი წამომშვენიერი ხარ, აი ეს მახსენდება ყოველთვის, როცა უყურებ ხოლმე სერგოს კადრებს, აი ეს წამია მშვენიერი და იმ წამს აფიქსირებს კამერა და ეს არის მართლა მართლა უნიკალური და შესანიშნავი რა. Так, очень хорошо. Мне показалось, что кинематограф может быть статично изобразительно, как статичная миниатюра, но иметь внутреннюю глубину, внутреннюю пластику и внутреннюю динамику. И потому «Сайт Нова» резко отличается от предыдущей картины, когда я пришел к армянской миниатюре, церковной, духовной и поэтической, что кадр статичный создал во мне удивительную вот такое благоговение. И сейчас картины, которые я должен снимать, я понимаю, что динамичный считается кинематографическим мышлением, а статичное будто бы это или беспомощность, или просто усталость. Это не усталость, это наоборот. Страсть сделать в статичном кадре динамику. Руца гагахсендова миссии арсули дроис ачрдилеби, асе итаркнеба ра картулат устат агар махсус. Ეს მართლა აჩრდილები, რომელიც საიდან რაღაც ამოიღო, თან თითქოს მისი უცხო სამყაროდან, აი უკრაინული არქაულობის გამოამზეურა. ან მისი რაღაც საოცრება, საიათნობა, მე მართლა მგონია, რომ ასეთი რამ მსოფლიო კინოში არ არსებობს. شر شاکان لیگودیس تور میشر یار لچنی درنی پشور میسید میزیونت یار لا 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 دست سول میدگس توالتین ایس ساکویرولی پلانه بیرو دسات سایتنو سوفی کوچاورلی ایس უყურებს თავის შეყვარებულს, რომელიც იგივე სოფიკოა. და ის შეყვარებული უყურებს საიათნოვას. აი ეს სოფიკოს მზერა თავისკენ მიმართული, ეს მართლა არის აი ეს რაღაც საიდუმლო, რომელიც არსებობს. თუ არის ხელოვნებაში ეს საიდუმლო, მაშინ ის არის მაღალი საიდუმლო. თუ არ არის, ნუ უბრალოდ ასახვა სინამდვილეს და მეტი არაფერი. აი ეს რაღაცა ორჭოფულობაც არის ამაში, იცით, რაღაცას ვერ ხვდები და პირიქით თან ხვდები და თან იცი, რომ ეს აი მხოლოდ მისი სათქმელია და მისი საიდუმლოა და ამიტომ არის ასეთი საოცარი და განუმეორებელი. და ისები მისი ცხოვრება რომ გავიხსენოთ, რა მახსოვს, იცით, აი როგორ თამაში იყო მისთვის ცხოვრება, აი სულ თამაშობდა. და ეს თამაში მაგალითად იმაშიც გამოიხატებოდა, რომ ერთი პერიოდი პირველ დაპატიმრებამდე ყოველ დღე თითქმის გზავნიდა დეპი, კიევში ცხოვრობდა შენ და გზავნი, მე მგონი ხო, და გზავნიდა დეპეშებს გოსკინოში პირადად რომანოვთან. ყოველ დღე რომანოვი იღებდა ფარაჯანოვის დეპეშას, სადაც ეწერა
დაახლოებით ასე. Умираю с голоду, если не дадите снимать фильм, завтра меня не будет. Დაახლოებით აი ესე ჩემს ოღონდ ყოველდღეს. Ეს გოსკინოს ჩინოვნიკები აი გადადიოდნენ ჭკუაზე, არ იცოდნენ რა ექნათ ამის, იმიტომ რომ თან ყველაფერს ხვდებოდნენ და იმასაც ხვდებოდნენ, რომ რეალური საფუძველი ჰქონდა ამას. მართლაც ვერ იტანდა, ვერ იღებდა ფილმებს და მართლაც ლამის შიმშილით ხვდებოდა, მაგრამ ამავე დროს ამე თამაშობდა და ერთობოდა. აი გასართობი იყო მისთვის ცხოვრება. აი ასე მოდიოდა ცხოვრებაში, აი ესე თან ერთობოდა, სპექტაკლებს დგამდა და ერთ სიტყვით აი ამის ასეთი რამეების გამო დაიჭირეს და არა იმიტომ, რომ ეწინააღმდეგებოდა საბჭოთა სისტემა. სულ არ ფიქრობდა ამაზე, უბრალოდ აი ამ სხვა სამყაროში ცხოვრობდა და იმ სამყაროდან დასცქერობდა აი მას, რაც მის გარშემო ხდებოდა. პირველად როცა ვნახე, პირველი შეხვედრა იყო ჩემი ფარაჯანოვთან კინოსტუდიის ეზოში, ძველი კინოსტუდიის ეზოში, ესე ვიდექი და გავიცანი. მიცოდი, რომ გიიკი მქონდა და თქონდა დამთავრებული მეტი პრინციპში არაფერი და უცებ მეუბნება. ისეთ რაო, კინო ჩემი ხობიაო და ნამდვილი ჩემი ცხოვრება აი ეს არისო და აი ამზეთი რაღაცა ისეთი ჩა, არ ვიცი, ნუ აი შეიძლება გეფიქრო, ჭუჭყიანი, აი ესეთი შარვლიდან რაღაცა ამოათრია ეს რაღაც შეხოვლის ინ გაშალა და რაღაც ფჭკიალა ქვები, რომელსაც მითხრა ბრილიანტებია და მე არ ვიცი ეს მართლა ბრილიანტები იყო თუ შუშები, არა აქვს ამას, მაგრამ თვითონ მითხრა აი ბრილიანტები, აი ეს არის ჩემი ცხოვრებაო და ნუ რა თქმა უნდა ესეც იყო ეს პროვოკაცია და ეპატაჟი, თორე მისი ხობი რომ იყო კინო და შემოქმედება ამას, ხა ბევრი მართლა ბევრი ლაპარაკი არ უნდა. ერევანში იყო ფესტივალი ერთი და დიდი მწვანეველი იყო წაღებული, ძალიან კარგად ჩაიარა, სხვადასხვა პრიზები მიიღო და სერგოს უმეფერებოდა, მეუბნებოდა რომ ტიდოლჟინ პალუჩიჩ ლავნე პრიზ რაღაცეები. მთავარი პრიზი სომხურ ფილმს მიწვეს და ჩვენმა ფილმმა მიიღო სამი ძირითადი პრიზი: საუკეთესო მამაკაცის როლისთვის, საუკეთესო სახვითი გადაწყვეტის და საუკეთესო რეჟისურისთვის. ესეთი ის და სერგო ნაწყენი დარჩა და მე მითხრა, სულში აი ეს პუს ბუით მოი პრიზ და აი ესეთი პატარა ისავე გოგონ ზახარა მაქვს სოფელში, მაქვს ეს ჩამჩა, აი სომხური ჩამჩა მაჩუკა, რომელთაც კრუშონს აკეთებენ და რაღაც ამისთან. აი ესეთი კაცი იყო რა, არ შეეძლო რაღაცა არ მოენიჭებია რაღაც სიხარული შენთვის და მისი ფილმებიც ასეთი არის, რაც არ უნდა სევდიანი იყოს, რაც არ უნდა ვთქვათ ძიმე იყოს რაღაცეები, შეგაწუხოს, ცრემლი მოგადინოს. აი ისეთი ფერადოვნება, ისეთი სილამაზეა, ისეთი ურთიერთობებია, ისე გაჩვენებს აი იმ აღმოსავლურ, რა ვიცი, მშვენიერებას, რაც შესაძლოა ისლამთან არის დაკავშირებული. თბილისი ხო ესეთი ის იყო, გასო ამდენ სხვადასხვა რელიგია იყრიდა თავს და სერგო თბილისელი კაცი იყო. ამიტომ აი ყველაფერი, აი ქრისტიანული, ისლამური, ისრაული, სომხური, მათ თავიანთი ასე ვთქვათ რწმენა და განსხვავებული პატარა ქრისტიანები არიან, რასაგვარია. აი ესეთი კაცი იყო და ამიტომ ნუ ძვირფასია ყველა გახსენება აი მის შესახებ. Hardasa bir cümle tuşlanır bize. Ey çölü კონკრეტული ადამიანები. ერთხელ მე და ჩემი ცოლი კონკრეტულად ვიდეოს საყიდლებს. მოდის სერგო და ეუბნება ჩემ ცოლს. შენთვის მაგ ნორკა. ხვალ მოდი და წაიღე. მა ამავე დროს მეუბნება რომ ხუთი მაინტი მას ესხე რა. და წავიდა სახლში. ეხა მეორე დღეს მე და ნელი დოლმა გავაკეთე, ძალიან უყვარდა. მივედი და არავითარი ნორკა არ არის, გაიგე და
Sergo Yovneva çem tsosa. Itsira is mesxvasvachuke. Gava 10 dge megachuke. Nu ratkomda aravitai norkari. Tsutsunara. Ara, piriki tsu shagirobda, ilanzgeboda, absolutno tavispali katsi iqo. Suphexebze ki da qelas mimar tu rasas pikrobda da ras mistvis tavari iqo, sheezlo qelasvis es qelaperi etkva. Uniciresi gizhi adamiani. Თავისუფალი აბსოლუტურად. კიდე რა შემიძლია მოგიყვეთ? თეატრში წავიდა ჩვენი თეატრი გასტროლებზე და ჩავიდა მოსკოვში და არ გაასწინა. Ორი სპექტაკლი იყო სულ და ორივეს დაესწრო და მოიყვანა ძალიან ბევრი თავისი მეგობარი. მერე ოპერის თეატრი წავიდა ერევანში. ჩავიდა ერევანში და მე აეროპორტში დამხვდა მანქანა, სანამ მიმიყვანეს სპენდიაროვის სახელობის ოპერის თეატრში ხალხი უკვე შესული იყო და კიბეებზე ამოვდიოდი და მესმოდა სერგოს ხმა. ზესიც, აძინცეც, დვინაცეც, ამ დროს მე ამოვდივარ, ტრინაცეც, ჩიტირნაცეც და დამინახა მე და გია, ვსა არმიანსკა ინტელიგენცია на твоей опере, здесь больше нету. Да კიდევ ერთ რამეს ვიტყოდი, ცით რომ აი ეს იყო ნამდვილი თბილისელი, ცით. აი რასაც ქვია თბილისელი, ეს იყო ფარაჯანოვი. Და მიუხედავად თავის ესეთი დამცინავი და სკეპტიკური აზროვნებისა და მიუხედავად თავისი თითქოს აგდებული დამოკიდებულებისა ყველაფრის მიმართ, სამყაროს მიმართ, უდიდესი სინაზით უყვარდა ეს ქალაქი და აი ესეთივე სინაზით ლაპარაკობდა მასზე და სულ ამბობდა, რომ აი აქ უნდა ვიპოვო ჩემი უკანასკნელი სასუფეველიო, ძალიან უყვარდა ესეთი მაღალფარდოვანი საუბრებიც, რაც ჩვენ არ გავაკეთებთ სხვათა შორის და მე ვერ ვპატიო ჩემ სამშობლოს იმას, რომ აი რაღაცა ტვინის დაბნელების რაღაც გვემართება ხოლმე ასეთი დროებითი ტვინის დაბნელებები და რაღაცა სრულად გაუგებარ ნაციონალიზმით გატაცება, როდესაც უარ ვყავით ფარაჯანოვი. იმის მაგივრად, რომ მიგვეღო ის, როგორც ქართული კულტურის შემადგენელი ნაწილი, რაც იყო რეალურად და რაც თვითონაც ძალიან უნდოდა, რომ ასე ყოფილიყო, ამის ნაცვლად ყველაფერი დავკარგეთ. ჯერ ერთი დავკარგეთ მისი საოცარი სახლი მთაწმინდა, სახლი კი არა, ბინა. აი იმ სრულიად უსახურ გარემოში, რაც იყო აი ის სახლი, სადაც ფარაჯანოვი ცხოვრობდა, ის გარემო, სრულიად უსახური სახლები, არაფრის მთქმელი, ნაცრისფერი, აი იქ იყო ესეთი ოაზისი, ფარაჯანოვის ბინა. მიქ შედიოდი და უცებ ხდებოდი რაღაც ფერიულ სამყაროში. აი მართლა ფერიულ სამყაროში, სადაც ყველაფერი, რაც იყო, რაც როგორ იდო, როგორ ეკიდა რა, ყველაფერი იყო აი იმ ტალანტის და მშვენიერების დაღით დაღდასმული იყო პირდაპირ, ცით. Და მისი ეს აივანი ცისფრად შეღებული და რაღაც უცნაური ბარელიეფები. რა ბარელიეფებს აკეთებდა და როგორი ბარელიეფებით იყო მორთული. მისი თვითონ ეს ოთახები, რაღაც მართლა არაჩვეულებრივი იყო, საოცრება იყო და აი ესეც დავკარგეთ. იმის მაგივრად, რომ ეხლა ეს ყოფილიყო მსოფლიოში ცნობილი მუზეუმი ფარაჯანოვის, სადაც აი ტურიზმი რომ გვინდა ძალიან რომ განვითარდეს, ერთ-ერთი ასეთი მიზიდულობის ძალა იქნებოდა ეს ფარაჯანოვის ბინა და ყველაფერი იმითი, რაც იქ იყო. აი ბევრად უფრო ჭკვიანები გამოდგნენ სომხები და რაც კიდევაც ეკუთვნოდა და რაც არ ეკუთვნოდა, ყველაფერი მის მუზეუმში წაიღეს, იმიტომ რომ ჩვენ დავთმეთ.
და იქ არის ახლა ის მართლა საოცარი მუზეუმი ფარაჯანოვისა. სხვათა შორის, როდესაც მე ელჩი ვიყავი ევროსაბჭოში, ერთხელ სომხებთან ერთად გავაკეთეთ ერთობლივი გამოფენა ფარაჯანოვის სპეციალურად. Да маркла арачуулებრივი წარმატება ქონდა. Ай машин музеумის დირექტორი ჩამოვიდა იქ და ერთად გავაკეთეთ ეს ჩვენთან რაც იყო საქართველოსში კერძო კოლექციებიდან დიდი გამოფენა და წარმოუდგენელი გამოძახილი იყო. Ай ეს უნდა ყოფილიყო ჩვენი თავარი დამოკიდებულება ფარაჯანოვის მიმართ. Ай აქ მაქვს ერთ-ერთი თოჯი და ფარაჯანოვის ნაჩუქარი, მე მგონი მართლა არაჩეული, მე მგონი კი არა, საოცარი რამ არის, აი ეს აი რაღაცებით გაკეთებული, რო არც იცი რითი არის შექმნილი მართლა, მაგრამ არის აი მისი ინდივიდუალობის გამოხატულება ესეც. კიდევ ერთი ანგელოზი მაჩუქას ფერწერული ტილო, რომელიც მე მაჩუქე ჩემს შვილს და ნუცას უკიდია თავის სახლში. როგორ გითხრათ, ისიც მე არ მჯერა, რომ ხელოვნებით შეიძლება ერთი ნაწარმოები სრულად სრულყოფილი იყოს. ხელოვნება ისეთ თავისუფალია, ისეთ მრავალფეროვანია, რომ ის ფორმულაში ვერ ჯდება. ხელოვნება გაცილებით უფრო ფართია, თავისუფალია და ეს ისიც როგორი რაღაც არის, ეს გაცილებით მეტად არის ხელოვნება, ჩემი აზრით, მინიშნება მისთვის, ვინც ეს შექმნა და ვინც უყურებს ამას, ან ისმენს ამას თუ მუსიკასთან აკავშირებს, ან უყურებს ეკრანზე და ასე შემდეგ და თეატრში და ასე შემდეგ, არა? ეს არის ის განცდა, რომელსაც ხელოვნების საშუალებით ჩვენ უნერგავ მაყურებელს ამ სმენელს, რის შედეგადაც ის იწყებს ფიქრს ან შენებურად, ან შენგან განსხვავებით. რაც არის სწორი, აი ბიძგი არის იმისთვის. აი სერგო ასეთი ხელოვანი იყო. სერგოს ნამუშევარი შეიძლება სრულყოფილება არ იყოს, მაგრამ ის როგორც სერგო ფიქრობდა, იმაშია სრულყოფილება. სერგო სრულყოფილება არის ეს. ისე როგორც ბახის სრულყოფილებაა და მოცარტის სრულყოფილებაა და ბეთჰოვენის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი რა ვქნა, მე ესე ფიქრობ. ერთი რაღაც უნდა მოიღო. მასტროიანი ჩამოვიდა ჩვენთან. ჯერ იყო ჩვენთან სახლში, აკერა ძველ სახლში. რაღაცა კეიფი იყო, თემიყო იყო. თამადა ლაპარაკობდა სულ იტალიურად. მე წავედით მედიკო ჯაფარაძე და რეზოსთან. იქაც იყო კეიფი, იყო გუნდი, რომელიც ესა იტალიურად ღეროდა. მე ჩვენ წავედით სერგოსთან. სამთავრობო მანქანა არის. არა, იქ ვეღარავა, იქ ისეთი პატარა ის არის და ჩამოვედით. გამოვიდა ვიღაცა ქალი ვედროტი ხელში. რო დაინახა, მარჩელო ჩამოვიდა ჩვენთან. მარჩელო შევიდა ეზოში, აყვირდა, აყვირდა ჩვენ ავედით სერგოსთან. Ну, როგორც იცოდა სერგო ხუმრობა რაღაცები და აჩუკა ორი ფეხსაცმელი. ერთზე დააწერა მარჩე მეორე მასა. ქვემოთ რო ჩამოვედი, მთელი უბანი იდგა ყვავილებით. და ისეთ რა მასწავლებელს ვითხარო, ასეთი შეხვედრა მე არასოდეს არ ქონია არც იტალიაში არც და როგორ საქარი მე წავედა. აი ეგარი და ეგარი. ერთხელ მოვიდა სერგო
და მთხოვა წამომყევიო და წამიყვანა ბაქოს ქუჩაზე გაიანე ხაჩატრიანთან. აი მე მიკიდია გაიანეს ორი ბწინვალე ნამუშევარი. მირხა პამაგი ი იო ვისილავ სასეძი მაც კანჩალს ხაცა ძავლაძეს იო კვარცირე и написали в полицию, что она тунеядка. Агар гавагзелев, рачемезло, ყველაფერი гавагете და ვაჟალ ორთქიფანიძე დანიშნეს მაშინ კალინინის რაიკომის მდივნად. მივედი ვაჟასთან, მოუღები გაიანეს შესახებ და ორ კვირაში გაიანემ მიიღო ორ ოთახიანი ბინა. Ik zat het garda is wel meer. Dostojevskij snobili gamotkva moiqonet silamaze gadaarchen samqaros me martva gulit mjera amisi sertut ჯერ ერთი მჯერა რომ ამისთვის არსებობს ადამიანი ამ ქვეყნად, რომ ან შექმნას სილამაზე, ან შეიგრძნოს სილამაზე. ეს ხოჭოს ერთი და იგივეა. არ არის აუცილებელი თვითონ იყო პოეტი თუ მხატვარი, ნუ შემომქმედი საერთოდ იმისათვის, რომ აი ამ შვენიერებით კბებოდე, თუნდაც აი როგორ ირხევიან ახლა ეს ფოთლები ქარში. აი ფოთოლი ქარში უკვე არის შვენიერება და სილამაზე და სერჟიკა იყო ის ერთ-ერთი სერჟიკას ვეძახდით ჩვენ ყველამას სერჟიკა იყო ის შემომქმედი რომელიც ყოველ ნაბიჯზე ქნიდა ამ სილამაზეს აი ამაზე ვლაპარაკობდნენ თავის შემოქმედებაში რა თქმა უნდა ყოველი კადრი რაც მას გადაღებული აქვს არის აი რაღაცნაირი ეტალონი სილამაზის ნამდვილად ასე მგონი ეს ის უნიკალური შემომქმედი ამ და ცხოვრებაში აი ეს კი მართლა მე არც ვიცი სხვა არავინ არ ვიცი ასეთი არ შემხვედრია ყოველ შემთხვევაში ცხოვრებაში ადამიანი რომელსაც ამის უნარი ჰქონდა რომ ესე თითქოს აბნევდა ესე ფანტავდა შვენიერებას თავის გარშემო იცით სერგომ რამოდენიმე ისმის დაამთავრა ჯერ ეს ერთი ესე იგი მისი ინტერესი იყო როგორც სახვითი ხელოვნებისკენ ისე მუსიკისკენ ისე ქანდაკებისკენაც კი იყო ერთი პერიოდი ესე იგი ძალიან მრავალფეროვანი სურვილები ჰქონდა და ინტერესები ისე როგორც ცხოვრებაშიც ის ძალიან მრავალმხრივი იყო არ იყო ერთმხრივი ხო აი ეს მისი მრავალმხრივობა არა ყველაფერს თავს იყრის მის ასე ვთქვათ ხელოვნებაში მიუხედავად იმისა რომ ფერი ადამიანთა რაღაც აი ფერადოვანი და როგორ გითხრათ ისეთი უფრო სახვითი დამოკიდებულება პირველ ყველაზე მთავარია მისთვის ეს ყველაფერი ეს მისი მრავალფეროვნება სულ ყველაფერი მის ხელოვნებაში ძალიან მკვეთრად ჩანს მის დამოკიდებულებაში იმიტომ რომ ის როგორ გითხრათ აი ნაციონალური ვიწროთ არ არის გაცილებით ფართეა თავისი ხელოვნებით ის შეიძლება საინტერესო იყოს როგორც შუა აზიის იმისთვის ისე ევროპელისთვის ისე სამხრეთელისთვის, ჩრდილოეთელისთვის და ყველასთვის. იმდენად მშვენიერია ეს, რასაც სერგო აკეთებს და იმდენად, რა ვიცი, ადამიანისთვის აი უცეფასხახმელია, რაც აი შოკივით დაგარტყამს ხოლმე ისეთი მშვენიერება არის ეკრანზე. მისთვის მშვენიერება არის ყველაზე მთავარი. რაც ხელოვნების ერთ-ერთი საფუძველი არის. ხელოვნების ერთ-ერთი ნიშანი ის არის, რომ მშვენიერია ის. თუნდა ტანჯვა და უბედურება იყოს ეკრანზე, ის ისე მშვენიერად არის დიდ ხელოვნებაში მოცემული, რომ შენ მაყურებელს გამაღლებს და იმაზე უფრო მაღალი ხდები როგორც ინტელექტუალურად ისემით. აი ეს არის ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნიშანი. განცდის შედეგად დაბადებული უკვე სინდისი,
ჩვენიერება აი ეს ყველაფერი ეთიკა ეს სახსოვარი მაგ მუდამ აი ისეთ რა არის მე ძალიან მიყვარდა ბევრი ხალხი მაგრამ სერგო მიყვარდა განსაკუთრებულად იმიტომ რომ ის იყო არაჩვეულებრივი კეთილი ადამიანი და მისი ხელოვნება იყო სრულებით განსხვავებული იყო კარგი რეჟისორები ტარკოვსკი და სხვები იმა თავის ხელწერა ჰქონდა მაგრამ ისეთი ხელწერა როგორც სერგო ჰქონდა მსოფლიოში არავის არ ჰქონდა ეს არის სოპიკო რომელიც თამაშობდა მასთან არაერთ ფილმში და სერგო ეძახოდა მაგას ჩემი მუზა იმიტომ რომ სოპიკო მაგას რაღაცა ტალღას აძლევდა რომ გაეკეთებინა კარგი ესა საათნოლო ხო გინახეთ გენიალური არის იქ სოპიკო და გენიალურია იქ სერგო ეს არის სერგო რომელმაც მაჩუკა ჩემმა ორმა შვილმა ნატომ და კატამ როგორ გააკეთეს მინდა ეგას არ ვიცი აზერა როცა სერგო იყო დაჭერილი ბრეჟნევს მიწერეს ჩვენმა ყველა დიდმა სახიობმა ვერიკო ანჯაფარიძე სესილია თაყაიშვილმა ვასო გოძიაშვილმა გიორგი შავგურიძე ყველა მიწერეს ბრეჟნევს წერილი ამან დიდი მოქმედება მოხდა მე საფრანგეთიდან დამავიწა ძალიან ცნობილი მხატვარი და რეჟისორი ბრეჟნევზე იმოქმედა და მე გაანთავისუფლეს სერგო მე გახდი საქართველოს ცენტრალური კომიტეტის დივანი და უკრაინაში ვლადიმერ შერბიცკი. ჩვენ შევხვდით მოსკოვში ერთმანეთს და შერბიცკი მითხრა, ჩვენ ახლა ურთიერთობა ჰქონდა რომ თქვენთან დაბრუნდება დისიდენტი რომელიც ახლა სასჯელს იხდის კიევში. ფარაჯანოვია მისი გვარი და იცოდეთ რომ ეს პრობლემებს შეგიქმნით. და ახლა მე მახსენდება ფარაჯანოვის სიტყვები. მე სომეხი საქართველოში დაბადებული. ნაღდი თბილისელი, სომეხი საქართველოში დაბადებული. ნაღდი თბილისელი, ციხესა და გადასახლებაში ვიყავი უკრაინული ნაციონალიზმის გამო. და აქაური უშრობა წინაამდეგი იყო მისი აქ დაბრუნებისა. მაგრამ მოსკოვში მას უთხრეს, მან კიდეს დარეკა, ნუ დააბრუნდეთ აქ, პრობლემები შეგვიქმნისო, მაგრამ მას უთხრეს, რომ შერბიცკი და შევარდნაძე შეთანხმდნენ ერთმანეთს. თუმცა უშრობა თლიდა, რომ ეს არ გამოსწორდებოდა. და კიდე კარგი რომ არ გამოსწორდა. არის რაღაცები, რასაც მე არ გინდა ხოლმე ლაპარაკი, მაგრამ აი როდესაც სერგო დაიჭირეს აქ საქართველოში უკვე აი მაშინ ეს ჩვენთვის მართლა ნამდვილი ტრაგედია იყო და მე მივედი შევარდნაძესთან რომელიც იყო ცეკას მდივანი იმ დროს და ჩვენთან ჰქონდა რაღაცა მართლა ისეთი ურთიერთობა კინო რეჟისორებთან საერთოდ კინოს ხალხთან და აი ისეთი ლაპარაკი ჰქონდა ესეთ რომ ისე მახსოვს აი ვეუბნებოდი რომ უნდა გაიგოთ რომ არ შეიძლება ამის დაშვება რომ აი თქვენ ხო გესმით რომ თავისუფლების გარეშე ხელოვნება არ არსებობს და აი სერგო სწორედ ის თავისუფალი ადამიანია. აი შინაგანად იყო თავისუფალი ადამიანი. ამიტომ არაფრის არ არიდებოდა. არც იმის გაცხადების თავისი ორიენტაციის, ამასაც ღიად ამბობდა და ესეც მისთვის იყო იმ დროსაც ძალიან უცნაური რამე იყო, მაგრამ ის კიდევ ამასაც ბუნებრივად აღიქვამდა და საერთოდ იყო აი თავისუფლების სიმბოლო. გარდა იმისა, რაზეც ვლაპარაკობდი, აი ამაზე ვლაპარაკა შევარდნაძეს და
ის მეუბნებოდა რომ თქვენ არ გესმით რომ ყველაფერი ჩემზე არ არის დამოკიდებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ მარტო ჩემი მისვლა კი არა როცა დაინახა რომ აი მართლა მთელი ეს ესეთი ну миси коллеги да ისინ ძალიან აღელვებულები იყვნენ ყველა მათ შორის რეზო რა თქმა უნდა და ეს ამ ამბით მე მგონი ამანი მოქმედა და მართლა საკმაოდ ჩქარა გამოუშვეს ციხიდან თუმცა საკმაოდ მოტეხილი გამოვიდა იქიდან და მერე ცხადია ის რომ საქართველოსში გადაიღო კინო ამაში რეზო ჩხეიძეს ძალიან დიდი ღვაწლი მეუძღვის იმიტომ რომ ფარაჯანოვი ის იყო ისთვისაც გოსკინოს არ უნდა და ფილმის გადაღების შესაძლებლობა ჰქონდა. ეს ნამდვილად არ უნდა და მხოლოდ მაშინ ხდებოდა ეს და არც ერთ ნაციონალურ კინემატოგრაფიას თავისთავად არ შეეძლო. ყველაფერი ცენტრალიზებული იყო და მოსკოვიდან მოდიოდა. ამიტომ ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდებოდა იმას, რომ ამდენ დაპატიმრებების და ამის მერე რომ ისევ ემუშავა ისე როგორც შეეფერებოდა სერგოს და ეს გაკეთდა საქართველოში. ამითი მართლა ძალიან ვამაყობდა. აი მე რე აღარ მოვიქეცით შესაფერისად თუ რა მაშინ ნამდვილად ასე იყო. მოგიხსენებათ ქართველები საკმაოდ როგორ გითხრათ წვავე სიტუაციაში ხშირად დიჩეცდომებს უშვებენ. ხიფათი გაჩნდა, რომ სერგოს სახლიდან გატაცებული იქნებოდა ბევრი ნივთები. აი მაშინ იყო სწორედ რომ სომხეთმა წაიღო და შესანიშნავი მუზეუმი გააკეთეს სერგოს მუზეუმი. სხვა ჩვენს არ მხოლოდ სერგოს, იქ ბევრი შესანიშნავი მუზეუმია სომხების, რომლებიც სომხეთში არ ცხოვრობდნენ და თუმცა სომხური წარმოშობისანი იყვნენ ამერიკაში, საფრანგეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მადლობა მათ რომ შენახულია ყველაფერი ეს, მაგრამ რასაგვირველია, ბედნიერები ვიქნებოდით, რომ ყოფილიყო ეს მუზეუმი საქართველოში. მერე საქართველოში მოხდა არეულობა, სერგო გახდა ავა, დავდიოდი მაგასთან რამე და მოხდა ისე რომ სომხებმა წაიყვანეს, იმიტომ რომ შეიძლება დაერბიათ იქ ავარმა როგორც ისე და პარიზში წაიყვანეს. მერე უკვე ერევანში რო იყო, მაგან დარეკა და მითხა რომ შენ და გიორგი ჩამოდითო. ჩვენ ვაპირებდით ჩამოსვლას, მაგრამ გვითხეს რომ გარდაიცვალა. მერე მთელი სტუდია წავედით იქ თვითფრინავით და დაასვენეს პანთეონში. და მერე უკვე გავიდა დრო, მე და ჩემი მეუღლე ვიყავით ერევანში, სამარიშვილი ნაცვალი იყო, კარგად მიიღეს და გასაოცარი მუზეუმია. მართლა ისეთი მუზეუმი გაუკეთეს, აი როგორც ეკუთვნოდა ამ გენიალურ ადამიანს. ეს არის და ეს რა შეიძლება მოგიყვა. ძალიან წუხარ რომ მისი გარდაცვალების მერე კომპანია იყო გამართული მის წინააღმდეგ ჩემი თანამემამულეების მხრიდან. ის ძალიან ნაწყენი იყო ამაზე და მოხდა ისე რომ ვერ შევინარჩუნეთ მისი ბინა მისი ნაკეთობები გვექნებოდა ისეთივე შეიძლება უკეთესი სახლ-მუზეუმი როგორიც ახლა არის ერევანში ყველაფერი იყო თბილისში. ეს მის იმაში სულიად ნათლად ჩანს მის შემოქმედებაში. მართალია ის მუშაობდა უკრაინაში, სომხეთში, საქართველოშიც, მაგრამ და სხვა შორის თუკი ფსიქოლოგიზმის თვალსაზრისით ვიტყვით, ხასიათების და ასე შემდეგ, ხასიათების განვითარების, დრამატურგიის განვითარების თვალსაზრისით იმაში უკრაინაში გადაღებული ფილმი ერთ-ერთი საუკეთესო არის. ის ჩენი ზაბუტიხ პრედკავ, ასე იგი. საქართველოს თბილისში სხვა საათნოვა. საათნოვა ხო ყველანაირი ადამიანი, ეს არის მართლა მშვენიერი ასე ადამიანი, რომლისთვისაც პოეზია აბსოლუტურად ყველაფერი არის ცხოვრებაში. აი სერგოც ესე იყო. მისთვის ყველაფერი იყო მშვენიერება. Yeah.
რაღაცა უნდა გითხარ. მაგას ჰქონდა ნანდერძი, რომელიც არ შეუსრულეს. კუკიაზე დასაფლავებული მისი დედა და მამა დაწერა, რომ მე დამასაფლავე დედასთან და მამასთან. საუბედუროდ ეს ყველაფერი სხვანაირად მოხდა. აბსოლუტურად თბილისელი იყო სერგო თავიდან და ბოლომდე. მე დღემდე წუხვარ, რომ ის ანდერძი არ არის შესრულებული. წესი და რიგით ის უნდა იყო დასაფლავებული თავის უსაყვარელ მამასთან და დედასთან, მაგრამ ხო იცით როგორ არის ცხოვრებაში. სერგო, ჩემო საყვარელო, ალბათ იქ სადაც ახარ, შენს გარშემო არის არაჩვეულებრივი საზოგადოება. შენ ყველასთვის და ჩემთვისაც იყავი ინტერნაციონალი, რომლის ბადალი მე მეორე არ ვიცოდი. შენ გიყვარდა აღმოსავლეთი, დასავლეთი. ისე კარგად მახსოვს ნიუ-იორკიდან რო ჩამოხვედი, პირველად რო წახვედი, მე შეხვდი და გიქითხე: სერგო, როგორ სტაბილიზებული ჩამოხვედი? გაგიჟებული ვარო, სოსტაით. სერგო, საღოლ. სერგო, ყოველთვის მიყვარდი, ყოველთვის მიყვარები, იმიტომ რომ შენ იყავი ძალიან კეთილი ადამიანი და გენიალური რეჟისორი და გენიალური მხატვარი. მიყვარს, მეყვარები, სულ მეყვარები, შენი ელდარი. სერგო, ძალიან მიყვარხარ. მართლა ძალიან მიყვარხარ და ყოველთვის ასეთი იყო ჩემი დამოკიდებულება შენს მიმართ. მართლა ნამდვილი აღფრთოვანების, აღფრთოვანება, აი, გამოხატავს ჩემს დამოკიდებულებას შენს მიმართ.